დაიწყო ჩვენი ეპიზოდი წარღვნა წვიმაში და ქარში. ღამის 11 საათზე მე და ლაშა საჭესთან ერთმანეთს ვეცვლებით. ერთი, რომელი გინდა? ამერიკანი. აი მეც. ორი. ბათუმს მოვივლით, წესით 2 ეპიზოდს ჩავწერთ ბათუმში. და აი რაღაცები გვექნება, მოკლედ, ხვალდაზე კარგი ამინდებია და იმედია ლამაზ ბათუმს გადავიღებთ. გიждები ბათუმზე არა სეზონზე. და ვნახოთ რა გამოგვია. მას შემდეგ რაც ფულ პოდკასტში სტუმრად ვიყავი, გამოწერები მოგვემატა და მიხარია, გამოიწერეთ რეჰანი. ბევრი იყო პირდაპირ რომ წერდა from Poo podcast და from საეჭო. მადლობა კალას და მახარას. ყავის თავი გინდა? დავახურო? მე არ მინდა. გაუფრთხილდეთ გარემოს. ლაშა. ხო, რისი თქმა მინდოდა დამავიწყდა გზაში ვფიქრობდი. რეჰანი კუკინგი რო ვერ დაამონტაჟა ლაშა ბოლომდე და დროშა ვერ დაკიდა. იმიტომ მოვდივართ ღამის 11 საათზე. მე ავად, გარეთ წარღვნა და უბედურება. ყავა გამახალისებს ახლა ცოტა. აბა ვნახოთ, იქნებ მოვიგოთ მე და თქვენ. მოკლედ, მანქანის მოგების შანსი მომხმარებელთან ერთად აქვს ჩამსხმელსაც. გათენდა გადასარევი ამინდია, ავად აღარ ვარ, ყველაფერმა გამიარა. ჩვენი მასპინძელი არის სასტუმრო ბულვარ ბათუმი, რომელიც მე-19 საუკუნის ბოლოს არის აშენებული და დანგრევის პირას იყო პოლიცმაისტერის შენობა იყო, მერე სხვადასხვა დატვირთვა ქონდა, სატელეფონო და სატელეგრაფო კანტორაც იყო. მერე დანგრევის პირას იყო და აღადგინეს, გაარესტავრირეს და ესეთი ბუტიკური სასტუმრო გამოვიდა, რომელიც ძალიან მომწონს და მიხარია, რომ რაღაც უაზრო საშინელი ცათამბჯენი არ აღმოცენდა ამ ადგილას, გვარს არ დავასახელებდა, როგორიც ბევრია. წავედით ახლა, ყავას დავლევთ და მერე აჭარული ხაჭაპური იქნება პირველი. კოფიტოპიაში, რომელსაც საინტერესო ინტერიერი აქვს, 1960 წელს არის აშენებული, ოღონდ ნუ მერე გარესტავრირდა. იტალიურად დავლევთ ყავას მე და ლაშა აქვე ბართან და ასევე იტალიური ვაიბით ფსტის შუ გვაქვს მენიუში, სანამ აჭარულზე წავალთ გავიყოფთ და ნახევარს შევჭამთ. მადლობა დიდი. იცი რა, ამერიკანო ვარჩია, იმიტომ რომ ბათუმური კოფე მაქვს კიდე ყავა ცალკე გასასინჯი, რომელიც ჩემმა ბათუმელმა მეგობარმა გიორგიმ მითხრა, რომ არ შეგეშალოსო, ეგო თურქული არ არის, ბათუმურიაო და უნდა ვკითხო, სად დავლეო ბათუმური. იტალია და კაია, მჟავეა. ძალიან კაია. გორში უკვე თქვი, მაგრამ კიდე ბევრჯერ ვიტყვი ამ ეპიზოდების დროს, რომ ბათუმი არა სეზონზე არის იდეალური ქალაქი. აჭარული ხაჭაპურით ვიწყებთ ჭამას, ჰილტონის რესტორანში ასკანელში ყველაზე გემრიელი აჭარული იყო, ესე მახსოვს და ვნახოთ, გავსინჯავთ. აქეთ 8 ფეხა, იქით საზღვაო აკადემია, იქით იაპონური ბაღი. და მიყვარს ეს ადგილი.
კვერცხი არ ჩამიგდოთ, კარაქი არ ჩამიგდოთ. აჭარული არის? კვერცხით და კარაქით როგორც წესი და რიგია. და აჭარულში. არა, ყველა ხაჭაპურში პრინციპში ცომი უნდა იყოს. კანაწუნა. აგირიო შენს? ოკეი. Limonati kaya. Badavitqat. Usavsatია. ძალიან გაბრიელი. ძალიან. შალვა პაპაშვილია, ამასკანელის ტერასის შეფი და სხვა კერძებიც აქვთ, მაგრამ მე რაღაც მინდოდა რომ აჭარულ ხაჭაპურზე დავკონცენტრირებულიყავით. ყველი კარგია. ისეთი როგორც უნდა იყოს, იგრძნობა. ბოლომდე ჩამდნარი არ არის, მაგრამ თან წელვადია. ცომიც ძალიან კნაწუნა. ცომ გამოცლილი შეუკვეთე, რა თქმა უნდა. აჭარულს თავისი ხარისხი შეუნარჩუნებია. დიდი ხანია ბათუმში არ ყოფილა. არა, შარშან ვიყავი ზამთარში და ზაფხულში არ ვიყავ. მინდილარ. გაგიცივდება. ხაჭაპურების სერია გქონდა. დავიწყოთ ფენოვანით, გავაგრძელეთ იმერულით, იმერეთში და აჭარულით, აჭარაში. გურული გვინდა ახლა, გურული ღვეზელი. ყველანაირი ხაჭაპური ძალიან მეყვარს. იცი რა დაგვიწერეთ? თქვენი საყვარელი ხაჭაპური რა არის? შენი რა არის? აჭარული? არა, ისეთი არა, ყოველდღე შეჭამ. ხო, ყოველდღე ვერ შეჭამ, აი კარი. ყველა ხაჭაპური. მე შემიძლია ყოველდღე ვჭამ. ყველანაირი ხაჭაპური მეყვარს, მაგრამ ალბათ მაინც იმერულია ჩემთვის. აა. გურულიც მეყვარს, არა ესეც მეყვარს, არ ვიცი. აუზა გვაქვს ბულვარში სეირნობის. 31 მაისს ბოლნისში გაიმართება დაცული ადგილწარმოშობის დასახელების ღვინის ფესტივალი. და რას ნიშნავს ეს დაცული ადგილწარმოშობის ღვინოები? აი როგორც ხვანჭკარა, მხოლოდ სოფელ ხვანჭკარაში რომ მოდის ის ჯიში და იქიდან იწარმოება ღვინო, 32 დასახელების დაცული ადგილწარმოშობის ღვინო საქართველოში და ეს ყველაფერი ბოლნისში მოიყრის თავს. რა თქმა უნდა, ჩვენც ვიქნებით. ბოლნისური ღვინოებიც იქნება. ბოლნისურ ღვინოებზე საკმაოდ ვრცლად ვისაუბრეთ ჩვენს ბოლნისის ეპიზოდში დავურთავ კიდეც აღწერაში ბმულს. ასევე აღწერაში დავურთავ ივენთის ბმულს, ბოლნისის ღვინის ფესტივალის, სადაც უფრო დაწვრილებით ნახავთ რა ამბები იქნება. ჩვენც ვიქნებით და ისე სუყეთ გადავიღებთ და დარწმუნებული ვარ რომ ძალიან გემრიელ ღვინოებს გავსინჯავთ, იმიტომ რომ მცირე საშუალო დიდი მარნების ღვინოებიც იქნება. შეგიძლიათ შემოგვიერთდეთ. ბერეგზე მოვედით, ესეც ბათუმის ძალიან ძველი და სიმბოლური კაფეა.
ბერეგს ეძახიან. კაპიტან პორტა ერქვა 80-იან წლებამდე იყო ის შენობა და მერე ესეთივე აშენეს აქ. ეხა გავსინჯავ ბათუმურ ყავას და ვიტყვი თურქულთან შედარებით განსხვავებული არის თუ არა. ხო, არ ვიცი. მოდი აბა შენც გასინჯე. ჩემთვის არ არის განსხვავება. ქაურ ექსპერტებს უნდა ვკითხოთ. არა, თან ქვიშაზე მზადდებოდა ის ბათუმური ყავა. ხო და ის ალბათ კიდე სხვა გემოა, სხვა გემოს აძლევდა, არ ვიცი. ყველაფერი ისტორია, მარკეტინგი და შეფუთვა ახანდახან ხო შეიძლება სულაც არ არის ქვიშით განსხვავებული, მაგრამ კარგია, მაინც. თან იმის პორტის ხედი კარგია, მე მიყვარს გემების ყურება. ესეც საყვარელ რესტორანში მოვედით, რომელიც ბათუმური ქუჩის ბათუმური სახლის ბათუმურ ეზოშია, ბროწეული ქვია და ქობულეთურ კერძებს გავსინჯავთ. იახნის, რომელიც ოდნავ გავს მეგრულ ხარჩოს, სინორის, რომელიც ცნობილი აჭარული კერძია და ასევე იალანჩია უხორცო ტოლმასავით ქობულეთური ესეც და ჩვენ გავსინჯავთ სარმას. ხორციანს. ხო, დანარჩენ რომ მოვა, გავსინჯავ და მერე მოვა. არ გამოაჩინო. მაიკო გვერდზე გვიდგას და რაღაცა საინტერესო კერძები აგვირჩია, მაგრამ მე არ ჩამწეროთო და კაი ბატონო. ქობულეთური კერძი იახლი, როგორც თქვი, რომელიც ხარჩოს წააგავს, ხორციანია, მაგრამ სუნელები არ აქვს. თავისი, ნახე, პრასის მხარით. და ძალიან უხდება თუ მჟავეთი, პრასის მჟავეთი. ძალიან უხდება თურმე გებჟალიას გებჟალია კი არა, რა ქვია, ჭვიშტარის ჩხირები. აბა ვნახოთ როგორია. ძალიან აჭარული სუფრა გავშალეთ. ნახე. ძალიან კნაწუნა ჩანს. ხოდა. ჭვიშტარი ძალიან კაია. ძალიან კარგია. მართლაც ძალიან გავს. ხარჩოს, ოღონდ ცხარე არ არის და მეს ძალიან მომწონს. ხორცი არის რბილი. ფაფუკი. მჟავეც უხდება, საინტერესო მოფიქრება. და გაგასინებ. კარგი მიქსია. ამას ბოლომდე შევჭამოთ. არ დავტოვებ. წვენი აქვს გემრიელი. მინდა გითხრა, რომ ამას პურით ძალიან მოუხდება, რომ ამოვაწო. კი, მეც მოყვარს. გავხოხოთ პური? აღარ გვინდა ამდენი რამე. შემდეგი მოდი სინორი მეტნაკლებად ცნობილია აჭარული კერძი და ეს პატარები ტოლმას რო გავს არის იახნი, იალანჩი და სარმა. იალანჩი და სარმა. იალანჩი თურქულიდან მოდის, ტყუილს ნიშნავსო და ტყუილი
ტოლმის ამბავია, იმიტომ რომ ხორცი არ არის შიგნით. და სარმაში არის ხორცი და ნივრიანი მაწონი. დავიწყებ ხორცით. ოპა. ხო, ეს ვაზის ფოთოლი არ გეგონოთ. ფხალია. და გავსუნგეთ ხორცით. ხორცია, ბრინჯია, ბულგარული, ხო? წყალილები ბლომები. წყალილები მოვა. ხორცის ფაქტურა ისე ძალიან არ იგრძნობა, ისეთია, ფარშირებულია თითქოს. ოდნავ მოტკბო გემოცა აქ. საინტერესოა. ტოლმის გემოზე არ უნდა შეჭამოთ, თორე შეიძლება არ მოგეწონოთ. აი ეს მოტკბოობა. ნახოთ ახლა ტყუილი. ეგ ხარა ხორცი. არა. და ეს უფრო მომწონს. ხო, აი მეც იალანჩი უფრო მომწონს. იალანჩი უფრო გემრიელია. ისეთი გემო აქვს. სუბუქი ტიპია. ეს მოტკბოობა თითქოს უფრო უხდება. მაშა, ძალიან საინტერესო გამოცდილება გაიდის წინ. რაღაცა ახალია ძალიან. რეგიონებში სამზარეულო ხო ძალიან განსხვავდება, მაგრამ თან ძალიან გავს ერთმანეთს მაინც. არ გავს იმ საზაფხულო ტოლმას რო ვეწახით. არ გავს. საერთოდ სხვა გემოა. გადავედით სინორიზე, რომელიც არის ძალიან ნოყიერი. მთის ხალხს უყვარს ეს ნოყიერი კერძები, ერბო, კარაქი. ნახოთ. სინორი არის ცომის ფირფიტები. ნადუღი. ნიორი და გადამდგარი კარაქი. ნადუღი, ნიორი და გადამდგარი კარაქი. გადამწვარი უფრო. მე ძალიან მეყვარს. და გემრიელია. როგორც ხაჭაპურის მოყვარული და დიდი მჭამელი. სინორიც მაინც ჩემი აზრით ხაჭაპურისებრთა ოჯახიდან არის. ეს ხორცი არის ძალიან ფაფუკი და ჩარბილებული ტიპია რა, არ გეგონოთ რომ ხორცი მეთქი, ცომი, არ გეგონოთ რომ კნაწუნა ან რაღაცა მაგარია, არა. ისეთია, პირში დნება. კარგი ჭამა გამოგვივიდა. ესეთი რაღაცნაირი სახლურია, აქაურობა, საინტერესო ინტერიერით. საინტერესო მასპინძლით. რომელიც კადრში არ შემოდის. ახალი გემოებით. ესე იგი. ეს სანკაია, ძალიან მომეწონა. საერთოდ ახალი გემო აქვს ამ უხორცო. რა ქვია? ტოლმი. იალანჩი. ვერ დავიმახსოვრ. იალანჩის აუცილებლად უნდა გასინჯოთ, იმიტომ რომ ესეთია რა. ახალს აღმოაჩენთ. სინორი თუ არ გიჭამიათ, ცხოვრებაში ერთხელ უნდა ჭამოთ. ძალიან ნოყიერს თუ ვერ ჭამთ და კარაქი არ გიყვართ, მაშინ არ ჭამოთ. ესეც საღამოს ბათუმი ძალიან კარგი ადგილი აღმოვაჩინეთ. 1905 ქვია ბარს. ბევრი კარგი ადამიანი გავიცანით და ძველი ნაცნობებიც ვნახეთ. ხუჯოს ბარსაც ეძახიან. გემრიელი ღვინო, კარგი სასმელი და კარგი სიტუაცია და თორნიკემ განსაკუთრებით მოგვაწონა, გუშინ ვიყავით, აქაურობა და დღესაც თორნიკეც აქ არის, რა? რო არ გკითხე.
ოკეი, რა ხდება? ბათუმში ვარ კი. კარგია ხო და ბათუმელების ეს არის ადგილი მაინც ხო აქ თავში? კი, აქ არის ყველა შინაურია, ყველას იცნობს, ყველას მეგობარია, აქ ინციდენტი არ ხდება არასდროს. აი როგორი განწყობა გვაქვს ხომ ესე, აი ჩუსტები შეგიძლია ამ ნაწილში, ამ სიტუაციაში, იმიტომ რომ შინაურული ოჯახური გარემოა სულ რა და ხუჯოსბარი არის ერთ-ერთი ნათელი წერტილი ახლა ბათუმში, იმიტომ რომ კი ვიცით რაც ხდება და როგორი ბარებიც და როგორი კაფეებიც არის გახსნილი. ხო და ამ ამბავში ხუჯოსბარი არის ერთ-ერთი ყველაზე გუშინ შენთან ისეთი სიყვარულით ილაპარაკე და აი რაღაცა გემრიელი საღამო ქონდა რომ დღეს მივხვდით რომ აქაურებაც უნდა გადაგვეღო რეჰანისთვის ხუჯოსაც ხო აქ თუ მოხვდებით რავი თქვენს რეჰანის მაყურებელს და გამომწერებს ურჩევ და გამოიწერეთ ძალიან მაგარი არხია ყოველთვის უნდა შემოიაროთ აქ რა ძალიან კაი გარემოა ძალიან კაი ადამიანები არიან და მიხვდები შეიტონ როგორი სიტუაცია ყველაფერს ადგილზე ნახავ გემრიელად თან აი ესეთია სადღაც ჩამოჯდები ცოტა ხნით სადღაც ფეხზე დადგები გარეთ დადგები შიგნით დადგები ბართან გესიამოვნება თორნიკემ გუშინ თქვა რა ჭამაც ძალიან გემრიელიაო ფალაფელი და კიდე რაღაცები აქვს მენიუში მაგრამ დღეს მე დალაშას ჭამა ცხაროდ აღარ შეგვეძლო მოდი ხუჯოსაც გაგაცნობთ და გავესაუბროთ ლევან მოგადექით გამარჯო ორი სიტყვით უნდა ჩაგწეროთ იმიტომ რომ გუშინ ის რაღაცა განსხვავებული სიტუაციაა და კაია თქვენთან ძალიან შინაურული ადამიანებიც ეგეთები არის როგორ აქედან უნდა დადგეთ როგორც გაგიხარდება YouTube-ისთვის. კარგია, აქ მოკლედ. რამდენი ხანია ხუჯოსბარი? ხუჯოსბარი უფრო იციან? არა, 1905 ქვია, მაგრამ ხუჯოსბარად მოიხსენიებენ. ხო, იმიტომ რომ ზაფხულის მოახლოებასთან ერთად ვერ გადაწყვიტეთ. მალე გახსნა და სადაც ივლისში გავხსენეთ წინათლის, შემდეგ უკვე აქ პერიოდი ისე გავიდა, რომ სახელი ვერ დავარქვით და სანამ სახელი მოვიფიქრეთ, სანამ დავარქვით და მე მანამდე შეფაული ქონდა ხუჯოსბარი, მაგრამ მე კატეგორიული წინააღმდეგი ვარ ამის. სავარაუდოდ ეხლა რაღაც ცოტა შევცვლით და ამ შეცვლასთან ერთად ალბათ ცოტა ბრენდსაც მივხედავთ და მე იმედი მაქვს რომ ის სახელი რაც არის უფრო პოპულარული გახდება ვიდრე ძალიან კარგია და გემრიელია ყველაფერიო ჩვენ ვერ გავსინჯეთ მაგრამ მოწრუპა გუშინაც ვიყავით და აი ძალიან კარგი იყო და დღესაც მოგვინდა თან სხვადასხვაგან ვივახშმეთ ამ რეჰანისთვის და მაგიტომ არა მოდი იცი რა კიდევ ჩამოვალთ ბათუმისკენ ეპიზოდის გადასაღებად და მე უკვე საჭმელად მოვალთ მარტო დასალევად არ შევთავრდით კარგი მადლობა წამო შიგნითაც გადავიღეთ მადლობა ლევან აი ესეთი აქვე უკვე თან გინდა აქცვამ გინდა გარეცვამ ვისაც გინდა ესაუბრები სხვათა შორის სკამები ხშირად თავისუფლდება უფრო მეტად დგომა უხარია ხალხს ვიცი მოდით 1905-ში ბათუმში რომ მოხდებით მოვრჩით ამ ეპიზოდს ამით გამოიწერეთ რეჰანი